დიანა იჩქარებ ხო? ნასტია, დიანას მე მე უნდა ვიყო. არ მადარდებს, მე მოვედი პირველი. გოგოებო, ცოტა რაღაც მოთმინება იქონიეთ. დიანა, რადგან შენ ხარ ჩვენი უფროსი, უნდა გითხრა რომ ყველგან სარკეები უნდა გააკეთო. რამდენი ვართ და სარკე ერთია. ხო, თან ფიქრობ რომ მთლიანი სარკეები უნდა იყოს. გოგოებო, მთლიანი სარკეები რომ გავაკეთოთ, მთელ დროს მის წინ დავხარჯავთ. ნასტია, იჩქარი აქ რიგია. დიან არც კი გამიხსნია ჯერ ტურსაცხი. გოგოებო, საფეხურში შეგვიშვით რასაც დაკავებულია და ესეც. ალბათ თავის თუჩებს იღებავ, ხმები გესმით უკონი სარკის გამოჩხუბობენ. კარები გაახეთ. ბიჭებო, თქვენც მაკიაჟი უნდა წაისოთ? კარგი, წავედით. უნდა ვივარჯიშოთ ახლა. წავედით ვარჯიშზე. ოღონდ საბოლოოდ. სმაილ ხო გითხარი, რომ პირველი მე შევიდოდი. კარგით გოგოებო, ახლა ვარჯიში გვაქვს რა უქნათ? მაგრები უნდა ვიყოთ. ხო, თან ბანიც იქნება ივარჯიშებს და კალათბურთელები გიყურებენ. ანუ რა უნდა ვიყოთ? ხო, უფრო მაგრები. გოგოებო, ეს სილამაზეზე არ არის, ვარჯიშზეა. რას ფიქრობთ, რომ ბიჭები თქვენს თმას შეხედავენ? არა, ვარჯიშს შეხედავენ. აა, კარგი, წავედით. ვა, გოგოებო, შეხედეთ ბაყაყებმა გადაწყვიტეს, რომ ჩვენთან ერთად ივარჯიშონ. ხო, ბაყაყებსაც სჭირდებათ ყურადღება. და თან უნდა გვიყურონ და გაიმეორონ ჩვენი მოქმედებები. გოგოებო, დაანებეთ თავი, ყოველს უნდა რომ ჩვენ ვიყოთ. გბაძავენ. კარგით რა გოგოებო, შეწყვიტეთ. თქვენ ფიქრობთ, რომ მაგრები ხართ, ჩვენ ფიქრობთ, რომ მაგრები ვართ. გოგოებო, რა ვართ? მაგრები. კარგია, მაგრები რომ ხართ, მაგრამ რატომ იმეორებთ? დიანა, დამშვიდი, ჩვენ მაინც უკეთესები ვართ. ხო, გეთანხმებით. ო, ახლა ვარჯიში გვექნება და ლუზერებო, ჯობია რომ მართლა იმუშაოთ. ო, ლუზერები რატო ვართ? უბრალოდ გასამხნევებლად გითხარით. ბანი არის სუპერ, ბანი არის ყველაზე მაგარი, ბანი გაიმარჯვებს. ბაყაყები მაგრები არიან, ბაყაყები საუკეთესოები არიან, ბაყაყები გაიმარჯვებენ. კარგი, ბაყაყებო, თუ შეიძლება რომ გაჩუნდეთ, ახლა უნდა ვივარჯიშოთ, ნუ ყვირით. ხო, თან სხვადასხვა ის იქ მეორე მდელოც არის, ყოველთვის ჩვენთან ერთად რატომ გახართ? ხო, მაგრამ იანა, ხომ უნდა გაიმეორონ ჩვენი მოქმედებები, ვერ გვეწევიან. კარგით, გოგოებო, და უნდა გავიმარჯოთ ახლა. კარგით, დავიწყოთ? ბანი, ბანი ყველაზე მაგარია, ბანი საუკეთესოა, ბანი გაიმარჯვებს. კარგით, გოგოებო, ახლა ჩვენი ჯერია, უფრო ხმამაღლა უნდა ვიყვიროთ, რომ ყველამ გაიგოს. ბაყაყები მაგრები არიან, ბაყაყები საუკეთესოები არიან, ჩვენ გავიმარჯვებთ. გოგოებო, ვაჩვენოთ ახლა როგორ შეგვიძლია ყვირილი. ბანი არის სუპერი, ბანი არის ყველაზე მაგარი, ბანი გაიმარჯვებს. მეგობრებო, შეხედეთ, ბაყაყები ვარჯიშობენ, რომ ჩვენ ბაჭიებს აჯობონ. ხო, მაგრამ ეს ბაყაყები ძალიან სუსტები არიან. ხო, სუსტები არიან, მათ ახლა დაიწყეს და ჩვენი გოგოები პროფესიონალები არიან. მოდი ჩვენ ბაჭიებს მხარი დაუჭიროთ. ბაჭიები, ბაჭიები. ყველაზე მაგრები ვართ. ბიჭებო, ყვირილი აუცილებელია, ხელს გვიშლით ვარჯიში. მოდით, უნდა ვივარჯიშოთ. ხო, გთხოვთ. ბაჭიები, ეს კალათბურთელები საერთოდ არ არიან ჯენტლმენები. კარგი, გავაგრძელოთ ვარჯიში. გოგოებო, ამას ხედავთ, ჩვენი ბიჭები ჩვენ გუბალეში ყობენ. მოდი გავაგრძელოთ. ბანი, ყველაზე მაგარია, ბანი, ყველაზე მაგარია, ბანი გაიმარჯვებს. ბანი სუპერია, ყველაზე მაგარია, ჩვენ გავიმარჯვებთ. ბაყაყები მაგრები არიან, ყველაზე მაგრები ვართ, ჩვენ გავიმარჯვებთ. გოგოებო, ჩრილდერები დაკავებულები არიან. ხო, წავიდეთ იმ ბარმენთან ვიყოთ, მაგრამ ნასტიას ხვდება. მე რა, ვერ ვეფლირტავებით? ბანი სუპერია, ყველაზე მაგარია, ჩვენ გავიმარჯვებთ. გოგოებო, არ ფიქრობ რომ დიდი ხანი იქნებიან ნასტია და ბარმენი ერთად? ნასტია სულაცნენ სკოლას და იმას სტაბილური ურთიერთობა სჭირდება. ხო, კარგი, წავედით. ჯული, დახურე ფანჯარა. ბლა ბლა ბლა, ნასტია, ახლა შენ შეყვარებული ჩვენი გახდება. აუ, ნეტა დიანა არ გვიყურებდეს. ჯული რა, ფოტოა. წავედით. ესე იგი, ამის მერე ფაბიანმა მეგობარი მიატოვა. გამარჯობა, აის. აბა, რასაკეთებ? ა, როგორ ხარ? გამარჯობა გოგოებო, კაფეში არავინ რო არ არის, მეცადინაობ ხოლმე. თქვენ რამე შეკვეთა ხო არ გინდათ? არა, უბრალოდ მოედით.
ნახევარი სკოლა აცდენს, ჩირლდერები ვარჯიშობენ, მოვიწყინეთ და მოედით რომ გვენახე. შენც მოიწყინე არა? არა გოგოებო, მოწყენილი არ ვარ, უბრალოდ მეცადინეო, რამე შეგვეთა ხო არ გინდათ. ხო, მაგრამ შენს ლატეს ყველას არ აძლევ? ხო, ველოდებოდით რომ მოგცემდი ჩვენს, რადგან ჩირლდერებს სულ აძლევ. ხო, გვინდოდა რომ შენი გემრიელი ლატე დაგველია. კარგით გოგოებო, ახ თუ ფლირტაობისთვის მოხვედით, მაინც არაფერი არ გამოგივათ, მედან ასია ერთად ვართ. ფლირტავთ. უბრალოდ ლატე გაგვიკეთე და მერე გადავიხდით. ხო, აუცილებლად. ბოდიშ გოგოებო, ვერავის ვერაფერს ვერ ვასესხებ. წინასკოლაში ძალიან ბევრი თინეიჯერი მთხოვდა ხოლმე ფულს და მე უკან არასდროს არ აბრუნებდა. შეიძლება ახლა მე საიდუმლო გავაგრძელო. ჩვენ ბავშვები კი არ ვართ. ხო, ნორმალური გოგოები ვართ და დაგიბრუნებთ ფულს. არა, მნიშვნელობა რა აქვს. კოსტა, მინდა სხვა სკოლაში გადავიდე. დიმა, ისევ, კოსტა აღარ შემიძლია დიანას ასე ვერ უყურებ, როგორ დაყვება სმაილს. დიმა ასე სმაილის გამო არ იქცევა, ის ჩილდერია და ვარჯიშობს. კოსტა, შენი აზრით ეს ვარჯიშია და საერთოდ ცხოვრებაში რაღაცები ხდება. შენი აზრით მე და დიანა უდეს მე მართლა დავქორწინებით. დიმა, მართლა არ ვიცი. კოსტა, ჩემი აზრით ასე იქნება, გძნობ უფრო ერთმანეთს, ისევ ძალიან გვიყურს. დიმა, მოდი ფეხბურთზე ვილაპარაკოთ. ო, ფეხბურთელებო, შეგიძლიათ ფული გვასისხოთ, კაფეში წასვლა გვინდა. გვირდებით, რომ ყველა დაგიბრუნდეთ, ჩემი მშობლები ახალი ველოსიპედის ფულს მომცემენ და მექნება. ხო, ხო, მართლა დაგიბრუნოთ, უბრალოდ პიცა გვინდა. მომისმინეთ, მეგობრებო, ჯერ წინა 100 რუბლი როდის უნდა დააბრუნოთ? ხო, ან ჩემი 300 როდის უნდა დააბრუნოთ? მეგობრებო, ეს წლების წინ იყო, ისევ რატო გახსოვთ? ფეხბურთელებო, ძალიან ხარბები ყოფილ ხართ. კარგით, მეგობრებო, წავიდეთ, წავიდეთ. გვასესხეთ, გვასესხეთ. კოსტა, არ მიაქციო ყურადღება, აბარას ფიქრობ, მე და დიანა დავქორწინებით. არა, კარგი, კოსტა, ნახავ. კარგით, მეგობრებო, უბრალოდ შევიდეთ და ვკითხოთ, აი, შეგიძლია რომ პიცა გვასესხოთ? არა, ეგრე არ გვასესხეთ. ჩვენ ვეთქვით, რომ ფულს ხოლმე დაუბრუნებთ, თან უფრო მეც. კარგით, ხო წავიდეთ. აი, გამარჯობა. აქ რა ხდება? გოგოებო. ვა, ბიჭებო, გამარჯობა. არტემ, ნახე, მე აქვსი ვარ აქ. რატოზის ჯიჯია ისის გვერდით. ჯული, რა ხდება? ბიჭებო, უბრალოდ დავალებაში ვეხმარებოდით. ხო, არც კი მოგცა ლატეები, ნახეთ რა ძუნწია. ხო, ძალიან ძუნწი ბიჭია. ბიჭებო, გიყიდით ლატეს. გოგოებო, ჩვენ აქ იმიტომ მოვედით, რომ პიცა ვისესხოთ. აი, შეიძლება ორი წუთი დაგელაპარაკოთ. პიცა? მეც მინდა პიცა. ხო, მეგობრებო, გისმენთ, მხოლოდ პეპერონიანი პიცა მაქვს დარჩენილი. არ გვედარდებს დარჩენილი რაღაც, რაც გაქვს ყველაფერი მოიტანე. მე პიცა ძალიან მიყვარს, როგორიც არ უნდა იყოს. ოღონდ მეგობრებო, საღეჭირო ზინა მაგიდის ქვეშ აღარ მიაგრა, თორე აღება თქვენ მოგიწევთ. კარგია, ნორმალური ვიღაც ყოფილა, ახლა პიცას მოგვიდანს და ჩვენ როგორ გადავიხდით? გადავიხდით, უბრალოდ ფულს ხოლმე მივცემთ. კარგით, მეგობრებო, აი თქვენი პიცა პეპერონი. ჯამში 240 რუბლი. რა, ჩვენ გვინდოდა რომ გესესხებინა. რა, რა და პიცის ფულს ხოლმე მოგცემთ? არა, მეგობრებო, ჩვენთან სესხება არ შეიძლება. ბიჭებო, ხომ გითხარით, ლატეც კი არ გვასესხა. პიცა გვინდა. კარგით, გოგოებო, ჩვენი სამი ლამაზ მარი თქვენ ხართ. მიდით ახლა ეფლირტავეთ და პიცას მოგცემთ. ო, ჯიჯი, შენ მიდი, ეს შენ გიყურებდა. პატრიკ, რა? ცადეთ უკვე, არ გამოგვივიდა. გოგოებო, ესე ინ ძალიან მიშლიანერებს, უნდა წავიდე და დაველაპარაკო. მიდი, მიდი დიანა. ბა, დიანა მოდის. ახლა დაველაპარაკებით. კნოპა, ეს ნორმალურია? რამდენი ხანი უნდა გააკეთო ასე? რატომ დაგყვები ჩვენს? უ, დიანა, თქვენ ვარჯიშობთ? ჩვენც ვარჯიშობთ. თქვენ გადაწყვეტეთ აქ ვარჯიში და ჩვენც, საერთო მოედანია. ხო, ჩვენ ბალახზე რატო უნდა ვივარჯიშოთ და თქვენ მოედანზე? თან აქ კალათბურთელები არიან, რატომ არ უნდა შემოგხვედონ? ა, კალათბურთელები გიყურებენ? არა, არ გვიდა. დიანა, აბა რაო, არაფერი, საერთოდ არ მომისმინეს. და ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ვიცი, რაც უნდა გავაკეთოთ, კალათბურთელების ყურადღება უნდა მივიქციოთ. და ეგ როგორ უნდა გავაკეთოთ? დავეცემით. რა? აი ასე ჩაულებრივად დავეცემით ყველა ერთად. მეც? არა, შენ არა. გოგოებო, ეს ჩვენი ბოლო ვარჯიშია. ხო, ახლა სულ სამქულიანებს ჩავაგდებთ და თქვენ მხარს დაგუჭერთ. მე პირველი ვიქნები. დავიწყოთ. ჩვენი კალათბურთელები საუკეთესოები არიან. ჩვენი კალათბურთელები გაიმარჯვებენ. ჩვენი კალათბურთელები არწივები არიან. მაგრები არიან. ჩვენი კალათბურთელები საუკეთესოები არიან. ჩვენი კალათბურთელები გაიმარჯვებენ. ჩვენი კალათბურთელები არწივები არიან. მაგრები არიან. ჩვენი სამქულიანი მოეწონათ. არწივები არიან. რა? ჩვენი კალათბურთელები არიან. დაგავიწყოთ რომ მათ არ ბალეში ყოფთ, ჩვენ ბალეში ყოფთ. ხო? გოგოებო, თქვენ სხვა გუნდს ბალეში ყოფთ, რა არის ეს? ნერვებს მიშლიან რა. კარგი, დაწყნარდი. გოგოებო, გავაღიზიანეთ. ნახავენ მალე ვინც ვართ.
გოგოებო, მოდით კალათბურთელებს უთხრათ. Smile is ნორმალურია? მერე რა, ერთი ჩირილიდერების გუნდი კარგია, მაგრამ ორი ხო უკეთესია. რა, ჩვენ ვართ თქვენი ჩირილიდერები, ბაყაყები კი არა. პროვასტი არ მესმის ეს რას ნიშნავს? მე არაფერი გამიგეთებია, ხო იცი მხარის დაჭერა ყოველთვის კარგი. მაქს? ეილა, უნდა გესმოდეს, რომ კარგ კალათბურთელებს ყოველთვის ბევრი გულშემატკივარიყავთ. Smile, ვერაფერს ვერ ხედავთ, ჩვენ გვაკოპირებენ, დაბრმავდით? არა, მხოლოდ კი არ დაბრმავდნენ, ვიღაც გოგოები გბალეში ყობენ და თქვენ კი ხარიათ? რას გულისხმობთ, ვიღაც გოგოები, ისინი ბაყაყები არიან, თქვენ ბაჭიები, ორი გუნდი მაგარია. აა, მაგარია, რა, კარგი Smile, მაშინ შორდები. მაგრამ რატომ? აა, ვერ ხვდები? მაშინ ახლა ბაყაყები იყვნენ თქვენ ჩრილდერები. მაქს დამთავრდა ყველაფერი. ბროვასტი, შენთანაც. ჩვენ რა გავაკეთეთ? უბრალოდ კალათბურთელები ვართ. ჩვენ თქვენი ჩრილდერები აღარ ვართ. გაიგეთ? ჰალელუია. ახლა ეს ბაყაყები იყვნენ თქვენი ჩრილდერები. ჩვენ კი სხვა კალათბურთელებს ვიპოვით და მათ უბალეშიკებთ. რა? Yes, ჩვენი კალათბურთელები არტივები არიან. წარმატებები აქვთ ბაყაყებთან. თავი დაგვარებით, თქვენ არ ხართ ჩვენი ჩირილიდერები. მეგობრებო, ახლა რა გავაკეთოთ? მოდი ჩვენი ჩირილიდერები ბაჭიები ვიპოვოთ და ბაღალყებო უკან არ გამოგვეკიდოთ. გაბრაზებული ვარ Smile-ზე, მე ბროვასტიზე. დრო გჭირდება. ხო, Smile, ნამდვილად არ ვიცი უკვე იმდენჯერ გაპატიე, უნდა დავფიქრდე კარგად. ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. რას ფიქრობთ, უნდა ვაპატიოთ კალათბურთელებს? გვითხარით, ავა ყველაფერი კარგად. კარგად, იმედია არაპატიებენ.